გამარჯობა. ამ ვიდეოში ვისაუბრებ წიგნებზე. ისე წიგნებზე, რაც ადამიანმა უნდა წაიკითხოს, თუ ახლა იწყებს ფილოსოფიის სწავლას. რათა ეს წიგნები გამომარტივებებს ადამიანს, რომ პირველი ნაბიჯები გადადგას ამ დარგის შესწავლისკენ, ასევე მისცემს კონკრეტულ საფუძველს და შეუქმნის წარმოდგენას იმის შესახებ, თუ რა არის ფილოსოფია. ამ წიგნებს განვიხილავ ახლა კონკრეტულად ამ ვიდეოში. რამდენიმე წიგნი არის ისეთი, რაც კონკრეტულად დამწყებებისთვის არის, ანუ ისეთი ადამიანებისთვის, ვისაც საერთოდ ერთი წიგნიც არ წაუკითხავს ჯერ ფილოსოფიაზე და უნდა რომ ეს უკანასკნელი შეისწავლოს. და ასევე არის ისეთი წიგნები, რაც შემდგომი ნაბიჯების გადადგმის შემდეგ უნდა წაიკითხოს ადამიანმა, როდესაც უკვე იცის დაახლოებით რაზე არის ფილოსოფია, რას შეისწავლის და ასე შემდეგ. მოკლედ, დავიწყოთ ახლა განხილვა. მოდი მე ჯერ გვერდზე გადავდებ და პირველ რიგში დავიწყებ ამ ორი წიგნით. ესე იგი, ეს ორი წიგნი არის, მოდი პირველი ლურჯი წიგნი იყოს, ფილოსოფია, ია ბერიძის, გურამ თავართქილაძის და თამარ ფანცულიას ავტორობით და მეორე წიგნი არის ფილოსოფია ყველასთვის, სერგი ავალიანის და ახა ქეცბაიას ავტორობით. ამ ორი წიგნის მახასიათებელი რა არის? ეს ორივე წიგნი არის ძალიან დამწყებებისთვის. ამიტომ თუ ვინმე საერთოდ ახლა აღმოაჩინა ფილოსოფია, ეს ორი წიგნი ძალიან გამოადგება, იმიტომ რომ საკმაოდ დამწყებებისთვის არის, როგორც უკვე ვახსენე და თუ ამ წიგნების წაკითხვის გადაწყვეტ, გირჩევთ, რომ ერთად წაიკითხოთ ეს ორი წიგნი. იმიტომ რომ ამ წიგნებში არის კონკრეტული რაღაცები, რაც ერთმანეთს ავსებს. ერთში არის რაღაცები, რაც მეორეში არა და მეორეში არის რაღაცები, რაც პირველში არა. ამიტომ თუ ამ ორ წიგნს ერთად წაიკითხავთ, ეს ორი წიგნი ერთმანეთში ავსებს და საბოლოოდ კარგი შედეგი დაგრჩებათ. ლურჯი წიგნის არჩევს ნახავ პირველი. აქ რა ხდება? ამ წიგნში თავიდან კონკრეტული ცნებები არის განხილული და ფილოსოფია მაგალითად როგორც ფენომენი, შემდეგ ახსნილი არის რას ნიშნავს სოფხედელობა ფილოსოფიაში და მსგავსი თემები. შემდეგ უკვე ლოგიკა არის, თუმცა საკმაოდ წირი განხილვა არის ლოგიკის, მაგრამ განწყებისთვის კარგი იქნება. თუმცა ყველაზე მეტად რაც ამ წიგნში აკლია ამ წიგნს არის ონტოლოგიის განხილვა, ეპისტემოლოგიის, გნოსეოლოგია ოდნავ არის განხილული და კონკრეტული დარგები ფილოსოფიისა, ქვედარგები რაც ფილოსოფიაში არსებობს, ამეების დეტალური განხილვა ამ წიგნს აკლია. თუმცა, მაგალითად, ონტოლოგია აქ არის განხილული. ამიტომ გირჩევთ, რომ თუ ამ ორი წიგნით აპირებთ ფილოსოფიის დაწყებას, ეს ორივე წიგნი წაიკითხოთ აუცილებლად. რადგან ეს ორი წიგნი ერთმანეთს შეავსებს. რადგან სერგი ავალიანის წიგნში ფილოსოფია ყველასთვის განხილული არის მეტაფიზიკა და დიალექტიკა, ფილოსოფიური მეცნიერებანი, ონტოლოგია, გნოსეოლოგია, აქსიოლოგია და ასე შემდეგ, დარგები ცალ-ცალკე არის განხილული. ამიტომ ის რაც ამ წიგნისგან დაგაკლდებათ, ლურჯი წიგნისგან, ეს წიგნი შეავსებს. ამიტომ თუ ამ ორ წიგნს ერთად წაიკითხავთ, უფრო მეტი ცოდნა დაგრჩებათ და შეავსებს, ასე ვთქვათ, ეს ორი ერთმანეთს. ლურჯი წიგნის პლუსი კიდე ერთი ის არის, რომ პირველსაწყისები არის უფრო მეტად განხილული ვიდრე სერგი ავალიანის წიგნში ფილოსოფია ყველასთვის. ამიტომ წარმოიდგინეთ, ეს წიგნი ერთმანეთს როგორ ავსებს, არის რაღაცები, რაც ემთხვევა და ერთ და იგივე თემებზე არის საუბარი, თუმცა ზედმეტი არ გაწყენთ, რადგან მანდაც უკვე უფრო მეტი ცოდნა გექნებათ და სხვადასხვა შეხედულება კონკრეტულ საკითხებზე, რაც ერთ და იგივე არის განხილული და საბოლოო ჯამში, ეს ორი წიგნი ესეთ ჩაჯდება ერთმანეთში და უკვე წარმოდგენა შეგექმნებათ იმის შესახებ, თუ რა არის ფილოსოფია. ამიტომ აბსოლუტურად დამწყებებისთვის ეს ორი წიგნი საკმაოდ კარგი არის და გირჩევთ წაიკითხოთ, თან არის ძალიან მარტივი. ეს ორივე წიგნი საკმაოდ მარტივი არის. კიდევ ერთხელ განახებთ კამერაში. გადავიდეთ შემდეგზე. ედუარდ კრეიგის ფილოსოფია ძალიან მოკლე შესავალი. ესე. ეს წიგნი საკმაოდ კარგი წიგნია. ეს წიგნი არ ხსნის რა არის ფილოსოფია, ესე პირდაპირ და არ გასწავლით ფილოსოფიის მიმდინარეობებს, ფილოსოფიის სკოლებს.
ქვედარგებს მეტნაკლებად, მაგრამ ამ წიგნში განხილული არის ფილოსოფიური საკითხები. ანუ რამდენიმე მნიშვნელოვანი ფილოსოფიური საკითხი არის განხილული, რაც შეგიქმნით წარმოდგენას იმაზე თუ რაზე ჭობს ფილოსოფია. რა არის ფილოსოფიის თემა. კონკრეტული თემები არის ფილოსოფიიდან აღებული, რაც აქტუალური იყო ძველი წელთაღრიცხვიდან მოყოლებული, მაგრამ რა არის მთავარი? ეს წიგნი წარმოდგენა შეგიქმნით იმის შესახებ თუ რას ეხება ფილოსოფია. რა თემებს შეისწავლის ფილოსოფია და რა თემებს შეისწავლიდა ფილოსოფია ანტიკური ხანიდან. გადავხედოთ სარჩევს. პირველი თავი ფილოსოფია. მეორე თავი რა უნდა ვაკეთო? ეს საკმაოდ კარგი თავი არის, რადგან თუ სწორად მახსოვს პლატონის და სოკრატეს კონსეკვენციალიზმ ხსნის ეს თავი. ნუ შემდეგ არის რა უნდა ვიცოდეთ? აქ ცოდნაზე არის საუბარი, ვორცდები აღმოსავლური ფილოსოფიიდან არის კონკრეტული პრობლემები წამოყენებული. შემდეგ ვინ ვარ მე? მნიშვნელოვანი თემები, საკმაოდ საინტერესო თავია იზმების შესახებ, იზმები არიან ჭყალებს ჩასმული, აი მაგალითად კონსეკვენციალიზმი და ასე შემდეგ, ანუ მსგავსი ტერმინები. და განიხილავს ანუ ტერმინებს, ანუ რაც იზმით მთავრდება, ბევრი ტერმინი გეცოდინებათ ალბათ ეგეთი. თუმცა ანუ არის ეგეთი ტერმინები, რაც უნიკალურად ფილოსოფიისთვის არის, ანუ რაციონალიზმი, ემპირიზმი და ასეთ ტერმინებს განიხილავს და მათ მნიშვნელობებს ხსნის თუ რას ნიშნავს ეს ტერმინები ფილოსოფიაში. ამიტომ ეს წიგნი კარგი არის, რათა წარმოდგენა გქონდეთ იმის შესახებ თუ რა თემებს განიხილავს ფილოსოფია. და ამის შესახებ საკმაოდ ანუ ძალიან ზედაპირულ და ძირითად ცოდნას მოგანიჭებთ. ზედაპირული და ძირითადი ერთადობით. და თან საკმაოდ პატარა წიგნი არის. ამიტომ ამ წიგნის წაკითხვასაც გირჩევთ. დავიდეთ შემდეგზე. ეს ორი ჯერჯერობით გვერდზე გადავდოთ და ნუ ძალიან ცნობილი ეგრეთ წოდებული მწვანე წიგნი, რაც ნუ ჩვენ სტრიმებს თუ ვინმე უყურებს, ანუ მე და თემო რო ყოველთვის ვახსენებთ, ამ წიგნის განხილვის დრო დგება ახლა. ეგრეთ წოდებული მწვანე წიგნი ფილოსოფია, რომელიც ბიბლიოში იყიდება და 50 ლარი ღირს. ავტორები არიან ბელსკი, ზოლკინი, იოსელიანი და ერიაშვილი. საკმაოდ კარგი წიგნი არის, ეს არის საუკეთესო წიგნი იმისთვის, რომ ადამიანმა დაიწყოს ფილოსოფიის კითხვა. ანუ აქამდე თუ საერთოდ არაფერი წაგიკითხავთ, წარმოდგენა არ გაქვთ ფილოსოფია და არის, ან ძალიან მცირე წარმოდგენა გაქვთ ამ იმის შესახებ თუ რას ნიშნავს ფილოსოფია, რა შეისწავლის ეს დარგი და ასე შემდეგ, ეს წიგნი არის საუკეთესო. ამ წიგნში განხილული არის არამხოლოდ ფილოსოფოსების აზრები, არამედ სკოლებიც და კონკრეტული შეხედულებებიც, რაც ფილოსოფიაში არის. და ფილოსოფოსებზე, ნუ ვერ ვიტყვი რომ მთელი მათი ფილოსოფია დეტალურად არის ახსნილი და ძალიან კარგად, თუმცა მნიშვნელოვანი იდეები ყოველთვის გადმოცემული არის ფილოსოფოსების. აქედან გამომდინარე, ეს არის ძალიან კარგი წიგნი, კარგად შეისწავლის ფილოსოფიის თითქმის ყველა დარგს. ფილოსოფოსებს რაც შეეხება, ანუ ყველა ძირითადი ფილოსოფოსი ვინც არის და ასევე არა ძირითადებიც განხილული არის, მათი იდეები გადმოცემული არის, განხილულია ფილოსოფიური სკოლები და ფილოსოფიური სკოლების ძირითადი ფუნდამენტური იდეები ახსნილი არის. შემდეგ ვინ იყვნენ ამ სკოლის წარმომადგენლები, რომელი ფილოსოფოსები და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი არის ძალიან კარგად ახსნილი. ამიტომ თუ აპირებთ ფილოსოფიის სწავლა დაიწყოთ, აუცილებლად წაიკითხეთ ეს წიგნი. ეს იქნება, ანუ ეს არის საუკეთესო რეკომენდაცია, რასაც ყოველ სტრიმზე ვუწევთ ხოლმე ფილოსოფიის დამწყებებს, რომ ეს წიგნი წაიკითხონ. კიდევ ერთი პლუსი რაც ამ წიგნს აქვს, მაგალითად, თუ ადამიანი ადგება და წაიკითხავს იმ ორ პირველ წიგნს, რომელიც სულ დასაწყისში განვიხილე ამ ორ წიგნს. როგორც თქვი, ეს ორი წიგნი არის ძალიან დამწყებებისთვის, არის ძალიან მარტივი. და შეიძლება ეგ ვინმეს მობეზდეს, ანუ მე პირადად მქონდა ეგ დაბეჭდილება დარჩენილი, რომ ანუ ამ ორი წიგნის კითხვა მომბეზდა, იმიტომ რომ იყო ზედმეტად მარტივი. ეს წიგნი ეგეთი მარტივი არ არის, ამიტომ არ მოგბეზდებათ თუ ვინმეს ბეზდება მარტივი რაღაცების კითხვა. ამიტომ თუ ეგრე ხართ, რომ მარტივი რაღაცების კითხვა გბეზდებათ, ეს წიგნი წაიკითხეთ. ეს წიგნი ჯობია წაიკითხოთ, ვიდრე ის ორი მაგ შემთხვევაში. თუმცა ის ორი წიგნი საკმაოდ კარგი არის. და კიდევ ერთი რაღაც რაც დამოვიწყდა რომ ეთქვა, ანუ ამასაც და ამ ორ წიგნსაც, რომელიც დასაწყისში ვახსენე, აი ამ ორ წიგნს, ყოველი თავის ბოლოს არის კითხვები, რათა
გაიმეოროთ ის ყველაფერი, რაც წაიკითხეთ იმ თავში და შემოწოთ გახსოვთ თუ არა, იცით თუ არა, ისწავლეთ თუ არა ის ყველაფერი, რაც კონკრეტული თავის კითხვის დროს წაიკითხეთ. და ამით თქვენ ცოდნასაც გადაამოწმებთ. ეს 4 წიგნი დამწყებებისთვის საკმაოდ კარგი არის და ახლა გადავიდეთ უკვე შემდგომ ნაბიჯზე. ამ წიგნებს, ოდესაც წაიკითხავთ, უკვე ზოგადი წარმოდგენა წესით შექმნილი გექნებათ იმის შესახებ თუ რა არის ფილოსოფია, რა თემებს შეისწავლის და ასე შემდეგ. და შემდეგი ნაბიჯი იქნება რა? შემდეგი ნაბიჯი არის, რომ წაიკითხოთ პლატონის წიგნები. ყველაზე პოპულარული წიგნი ფილოსოფიის დასაწყებად არის პლატონის სახელმწიფო და კარგი იქნება თუ პლატონის სახელმწიფო იქნება თქვენი შემდეგი წიგნი. ან იდეაში ნებისმიერი პლატონის წიგნი შეგიძლიათ წაიკითხოთ ამ წიგნების შემდეგ. პლატონის სახელმწიფო ეს ინგლისური ვერსია, მაგრამ რავი, იყოს მაინც. კარგი წიგნი არის წასაკითხად. ასევე კარგი წიგნი არის პლატონის ნადიმი, რო წაიკითხოთ. ნადიმში სულ სხვა თემებია განხილული ვიდრე სახელმწიფოში. თუმცა მოკლედ ვისაუბრებ რაზე. სახელმწიფოში განხილული არის მორალი, როგორ უნდა იცხოვროს ადამიანმა და როგორ უნდა იმართებოდეს სახელმწიფო. და ფილოსოფიური ჭრილით არის ეს ყველაფერი განხილული. ამიტომ საინტერესო არის ამას თუ წაიკითხავთ, წარმოდგენას შეგექმნებათ და უფრო გაიღრმავებთ, წარმოდგენა წესი შექმნილი გექნებათ, მაგრამ უფრო გაიღრმავებთ იმის ცოდნას თუ როგორ საუბრობს ფილოსოფია, როგორ აყალიბებს არგუმენტებს და ასე შემდეგ. ნადიმს რაც შეეხება, ნადიმი არის სიყვარულზე, ურთიერთობებზე და უფრო მსგავს თემებზე, სახელმწიფოსგან განსხვავებით და აქაც საინტერესო პერსპექტივები არის წარმოდგენილი ამ ყოველივე შესახებ. კიდევ რამდენიმე წიგნი არის პლატონის, რაც შეგიძლიათ წაიკითხოთ, უბრალოდ ფიზიკური ვერსია არ მაქვს რომ გაჩვენოთ, მაგრამ ეს წიგნები არის გორგია, თეეტეტოსი, ტიმეოსი, კრიტონი, აპოლოგია. ეს წიგნები საკმაოდ საინტერესო იქნება რომ წაიკითხოთ იმ შესავალი ჭყალებში წიგნების წაკითხვის შემდეგ. როდესაც უკვე ამ ჩამოთვლილ პლატონის წიგნებსაც წაიკითხავთ, შემდეგ ყველაზე კარგი ნაბიჯი რაც შეგიძლიათ გადადგათ ფილოსოფიის კითხვაში არის ის, რომ წაიკითხოთ არისტოტელეს მეტაფიზიკა და მეტაფიზიკა, ეგრეთ წოდებული. ეს ნიშნავს ფიზიკის შემდგომ წიგნს. ანუ იმას, რაც მოდის ფიზიკის შემდეგ. ეს არის პირველი წიგნი, რომელმაც ფილოსოფია როგორც დარგი ასე ჩამოაყალიბა, ფილოსოფიას მიანიჭა კონკრეტული შემეცნების საგნები და გამოყო ფილოსოფია ყველა სხვა დარგისგან, რაც მანამდე იყო. ასე ვთქვათ, არისტოტელემ ამ წიგნში ჩამოაყალიბა ფილოსოფია როგორც დარგი. ამიტომ აუცილებელი არის ამ წიგნის წაკითხვა, რადგან შემდგომში სხვა ფილოსოფოსებზე, როდესაც გადახვალთ, ეს წიგნი ბევრად გაგიმარტივებთ ყველაფერს. არისტოტელე ძალიან ბევრ თემას განიხილავს მეტაფიზიკაში. თუმცა რაც ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი არის და ერთ-ერთი მთავარი მიზეზი არის იმისა, თუ რატომ უნდა წაიკითხოთ ეს წიგნი, არის ის, რომ ის განიხილავს მანამდე არსებული არისტოტელემდე არსებული ფილოსოფოსების იდეებს და მათ აბათილებს. ჯერ ხსნის მათ იდეას თუ რას წარმოადგენდა და შემდეგ უკვე მათ კონკრეტულ სისტემაში გამოყოფს ნაკლებს. აქედან გამომდინარე ამ წიგნის წაკითხვით არა მხოლოდ შეიმეცნებთ არისტოტელებს შეხედულების შესახებ, არამედ არისტოტელემდე ვინც კი ფილოსოფოსები იყვნენ, მათ უმეტესობას შეიმეცნებთ და მიხვდებით და ისწავლით იმას თუ რა შეცდომები იყო მათ ფილოსოფიაში. ამ ფილოსოფოსების ჩამონათვალში შედის სოკრატე, პლატონი, ჰერაკლიტე, თალესი, პითაგორა, ანაქსიმანე, ანაქსიმენდრე და ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე არისტოტელეს მეტაფიზიკა საკმაოდ მომგებიანი არის, რო წაიკითხოთ, იმიტომ რომ გაიგებთ მანამდე არსებული ფილოსოფოსების შესახებ, გაიგებთ არისტოტელეს შეხედულებების შესახებ და გაგიმარტივებთ ნებისმიერი წიგნის წაკითხვას, რაც არისტოტელეს მეტაფიზიკის შემდეგ დაიწერა. ამიტომ არისტოტელეს მეტაფიზიკა აუცილებლად არის დასაკითხი. განვიხილოთ მთავარი თემები არისტოტელეს მეტაფიზიკიდან. ერთ-ერთი ყველაზე მთავარი რაც არის ამ წიგნში არის, რომ არისტოტელე განიხილავს არსებობას როგორც არსებობას. ამაში გულისხმობ იმას, რომ ის არ განიხილავს არსებობას როგორც რაღაცის ნაწილს, ანუ რაღაც ფიზიკურის არსებობას, ან რაღაც მათემატიკურის არსებობას. არამედ ის არსებობას შეიმეცნებს როგორც
თავადარსებობას. რა არის თვით არსებობა? ამას შეიმეცნებს არისტოტელე ამ წიგნში. ეს საკმაოდ ყურადღება მისაქცევი არის. არისტოტელე ასევე შეიმეცნებს სუბსტანციას და ესენციას, განიხილავს თუ რა არის ეს ორი უკანასკნელი. ასევე განიხილავს 4 სახის საწყის და ყველასათვის ცნობილ უძრავ მამოძრავებელს არისტოტელე განიხილავს ამ წიგნში და ეს საკმაოდ ძირითადი თემები არის. კიდევ არის რამდენიმე საკითხი, მაგრამ ყველაზე ძირითადები ჩემი აზრით ეს საკითხებია. არისტოტელე განიხილავს ამ ყველაფერს ამ წიგნში, ამიტომ საკმაოდ მნიშვნელოვანი არის ამ წიგნის წაკითხვა. ასევე, როდესაც ვახსენე, რომ არისტოტელე მანამდე არსებულ ფილოსოფოსებს აკრიტიკებდა, მან დავუმატებ უბრალოდ, რომ ის ძალიან კარგად აკრიტიკებს პლატონის იდეათა სამყაროს. პლატონის იდეათა სამყარო უკვე გეცოდინებათ, რა არის, როდესაც პლატონს წაიკითხავთ და შემდეგ ამ წიგნში გაეცნობით თუ რატომ არის უაზრობა პლატონის იდეათა სამყარო და რატო არ მუშაობს როგორც ჩამოყალიბებული სისტემა ან მსოფლმხედველობა. შეიძლება თქვენ თქვენ მიხვდეთ ამ ყოველივეს პლატონის კითხვის დროს, თუ ვერ მიხვდებით, არისტოტელე ამ ყველაფერს აგიხსნით და დაგანახებთ იმას თუ რატო და სად ცდებოდა პლატონი, როდესაც იდეათა სამყაროს შესახებ საუბრობდა. მადლობა ყურადღებისთვის. გამოიწერეთ არხი და ლაიქეთ ვიდეო.